გადასალმობით პირდაპირ ეთერში მუშაობას განაგრძობს მეცხრე ახლი საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 15-ზე თამთასანიკიძე გაგაცნობთ. საქართველოს მოსახლეობა დენის გარეშეა დარჩენილი. უკვე თითქმის ერთი საათი არ მუშაობს მეტროც. ელექტროენერგიის შეწყვეტის მიზეზი ენერგოსისტემაში მომხდარი ავარია. სახელმწიფო ელექტროსისტემაში ზუსტ დროს არასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ სამუშაოები უკვე დაიწყო და დენის მიწოდება სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში აღდგება. უცნობი რჩება ავარიის მიზეზიც, არსებობს მხოლოდ ვერსიები. ერთ-ერთი ასეთი ვერსიით ელექტროენერგია კავკასიონის 5000 კილოვატია ხაზზე შექმნილი პრობლემის გამო გაითიშა. საუბარია მაღალ ძაბვის მოვარდნაზე. ეთერში გასული უზუსტობის გამო ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტმა სამსახური დატოვა. გავრცელებული ცნობით, ქეთი ქაშაკაშვილმა ეს გადაწყვეტილება 7 აგვისტოს საინფორმაციო პროგრამა ქრონიკის ეთერში ჩართვის დროს დაშვებული შეცდომის გამო მიიღო. არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობს, თუმცა მათე კირვალიძემ უკვე მისცა კომენტარი რამდენიმე საინფორმაციო სააგენტოს. კირვალიძის თქმით, ქაშაკაშვილმა ტელევიზია თავისი ნებით დატოვა. ის რაც მოხდა, ჟურნალისტის მიერ პირდაპირ ეთერში ჩართვისას დაშვებული შეცდომა და რა ტელევიზიის პოზიცია აცხადებს იმედი საინფორმაციო სამსახურის უფროსი. შეგახსენებთ, რომ საუბარია საინფორმაციო სააგენტო GHN-ის მიერ 2008 წლის ომის ქრონიკაზე მომზადებულ ტექსტზე, სადაც სააგენტო მექანიკური შეცდომა დაუშვა და თქვა, რომ 8 აგვისტოს რუსეთმა საკუთარი ჯარის ქვედანაყოფები ოსეთში ლეგალურად შეიყვანა. სიტყვა ლეგალური პირდაპირ ჩართვის დროს იმედის ჟურნალისტმა ცახსენა. შეცდომა, რომლის გამოც მეცხრე არხმა ბოდიში მოიხადა ტელეკომპანია იმედმა 7 აგვისტოს დაუშვა. საინფორმაციო პროგრამა ქრონიკის ეთერში ჟურნალისტმა პირდაპირ ჩართვის დროს სააგენტო GHN-ის ტექსტის შესწორების გარეშე წაიკითხა. სააგენტოს მიერ მექანიკურად დაშვებული შეცდომა, რომ 8 აგვისტოს რუსეთმა თავისი ჯარის ქვედანაყოფები და ტექნიკა ოსეთში ლეგალურად შეიყვანა, პირველად მაყურებელმა სწორედ ქრონიკის 11 საათიანი გამოშვების დროს მოისმინა. გთავაზობთ ნაწყვეტს იმედის ეთერში გასული ჩართვიდან, სადაც სააგენტო შეცდომას არხის ჟურნალისტიც იმეორებს. ქეთი ქაშაკაშვილი გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს ქრონიკის ღია ეთერში. 2008 წლის 7 აგვისტოს ომი ცხინვალის რეგიონში ქართულ ჯარებს, სეპარატებსა და რუს სამხედროებს შორის დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა ოსეთის ტერიტორიაზე. არხმა, რომელსაც ერთი დღით ადრე ანალოგიური შეცდომა ეთერში თავადას ჰქონდა გაშვებული, მეცხრე არხის გუშინდელი 12 საათიანი გამოშვების უზუსტობას ვრცელი რეპორტაჟები მიუძღვნა და არხი რუსული ინტერესების გატარებაში დაადანაშაულა. მეტიც, 17 საათზე იმედმა საინფორმაციო გამოშვების მსვლელობისას GHN-ის მიერ დაშვებული და შემდეგ ჩვენი ეთერით გაშვებული უზუსტობა ბიძინა ივანიშვილის განცხადებად გამოაცხადა. ქრონიკის მსვლელობისას ტიტრ სწორედ ასე ეწერა ივანიშვილის განცხადება, თუმცა მთავარ გამოშვებაში ტიტრი შეიცვალა და ივანიშვილის ტელევიზიის განცხადება დაიწერა. მეცხრე არხის მექანიკურ შეცდომას რეპორტაჟი მიუძღვნა ტელეკომპანია რუსთავიორმაც, თუმცა არც იმედს და არც რუსთავიორს არ უხსენებიათ, რომ GHN-ის მიერ შეცდომი დაწერილი სიტყვა ლეგალური 7 აგვისტოს იმედის ეთერში ცახსენეს. ალბათ უყურადღებო დატოვებდა, რომ არა სოციალურ ქსელებში ამ განცხადებას. რუსეთის საქართველოს შემოჭრას დღეს ლეგალური უწოდა ბიძინა ივანიშვილის ტელევიზია. მორიგის სკანდალური განცხადება აგვისტოს ომის თემაზე მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვებაში გაკეთდა. ტელევიზიამ ბოდიში რამდენიმე საათის შემდეგ მოიხადა. აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავიდან ივანიშვილის კუთვნილი ტელეკომპანია მეცხრე არხის ეთერში გაკეთებული განცხადება, რომელთაც მეცხრე არხმა რუსეთის არმიის საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრას ლეგალური უწოდა. ეს სწორედ ის ვერსიებია, რომლის გავრცელებას ოფიციალური მოსკოვი უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ცდილობს. მეცხრე არხის ამ სკანდალში გახვევას წინ მისი მფლობელის პოლიტიკური კოალიციის კიდევ ერთი საეჭვო გადაწყვეტილება უძღოდა. ქართული ოცნება ერთადერთი პოლიტიკური ძალა აღმოჩნდა, რომელმაც რუსული აგრესიის შედეგად დაღუპული მეომრების ხსოვნის კვირეულში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ორი ტელევიზიის მიერ დაშვებული შეცდომიდან პრეზიდენტმა მხოლოდ ერთ-ერთი ტელეკომპანია გამოყო. მიხელ სააკაშვილმა არხი ღიად გააკრიტიკა და მას ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის მედია საშუალება უწოდა. ნაწყვეტი პრეზიდენტის გამოსვლიდან დღეს დილით ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ თურმე რუსეთი საქართველოს ტერიტორიაზე 8 აგვისტოს კანონიერად მოქმედებდა. მათ შეუძლიათ თქვან, რაც უნდათ, მაგრამ ელემენტარული ღვთისმიერება უნდა გაგაჩნდეს, რომ ასეთ რამეზე 8 აგვისტოს მაინც არ ელაპარაკო, განაცხადა გუშინ სააკაშვილმა. მათ მიიღეს გადაწყვეტილება დღეს დილით ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ რუსეთის ძალება, რომელიც დაბომბეს ჩვენი ტერიტორია, რომელიც შემოიჭრნენ, ფეხქვეშ გათელეს ჩვენი სოფლები, ჩვენი ქალაქები, ჩვენი ხალხის სიცოცხლე, რომ თურმე რუსეთის არმია მოქმედებდა
სრულად კანონიერად საქართველოს ტერიტორიაზე. ერთია რომ გეზიზღებოდეს შენი მთავრობა. მეორეა რომ ამართლებდეს შენ ქვეყნის წინააღმდეგ აგრესიას და შენი ქვეყნის დაპყრობის და განადგურების ცდელობას. ყველაზე პარადოქსი კი მეგობრებო ჩემო ის არის რომ დღეს თუ როცა გამოდის თვითონ ეს კაცი და იძახს რომ მე გავაკეთე ხო მე გავაკეთე და ვამაყობ ამით არიან ქართველი პოლიტიკოსები და მათი საშუალებები რუსული ფულით დაფინანსებული რომელიც ამბობენ რომ თესავენ გაურკვევლობას და დაბნეულობას ამ ყველაფრის გარშემო და ერთი და იგივე იდიოტურ კითხვას სვამენ და იდიოტის გარდა არავინ არ დასვამს ამ კითხვას მილიარდელმა სააკაშვილი გამოიწვია ასე ხქვია სტადიას, რომელსაც გერმანიის საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდი თაგეს შაუდეა ქვეყნებს. აგი კითხავთ ნაწყვეტს ამ პუბლიკაციიდან. პრეზიდენტი სააკაშვილი 8 წელი ქვეყანას უკონკურენტოდ მართავდა, ახლა კი ძლიერი მეტოქე გამოუჩნდა, რომელიც მომავალ არჩევნებში გამარჯვებას ეცილება. წერს ავტორი და დასცენს, რომ სამთავრობო აპარატი ახლა ივანიშვილის წინააღმდეგ ბინძური ხრიკებით იბრძვის. სტატიაში ნახსენებია 11 აპრილს ციურიხში სოზარ სუბარისა ვახტანგ კომაღიძის შეხვედრა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომლის მიერ შეხვედრის ფარულად გადაღების ისტორია. ჟურნალისტი წერს, რომ ქართული სამართალდამცავები შვეიცარიის პოლიციამ დააკავა და სამი კვირის შემდეგ საქართველოში გამოაძევა. ოპოზიციონერები და დამოუკიდებელი ჟურნალისტები ბოლო დროს მათი ოჯახის წევრებზე გახშირებულ ზეწოლაზე ჩივიან. ამბობს სტატიის ავტორი და უშიშრობის საბჭოს მდივნის კომენტარს აქვეყნებს, რომელიც ყველა ასეთ ფაქტს არადასტურებს. საჯარო მოხელეები მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან არ თავისუფლდებიან, თუ ისინი მუშაობის დროს პოლიტიკურად არ მოქმედებენ. აცხადებს თაგეს შაიდასთან გიგა ბოკერია. დაყადაღებებისა და ხარჯთა ღრიცხვის მოთხოვნის შემდეგ მოგელაძის სამსახური ქართული ოცნების ლიდერებს ახალი მოთხოვნით მიმართავს. ამჯერად ფინანსური მონიტორინგის სამსახური ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს თხოვს, რომ საკუთარი ანგარიშებიდან უკვე მოხსნილი თანხა ისევ ანგარიშებზე დააბრუნონ. სახელმწიფო აუდიტი ამ მოთხოვნას შემდეგი არგუმენტით ხსნის. ივანიშვილისა და კალაძის მიერ ანგარიშებიდან გატანილი მილიონების ხარჯვა კანონს უნდა შეესაბამებოდეს. რადგან კოალიციის ლიდერებს თანხის ხარჯვის დოკუმენტაცია არ წარუდგენიათ, ამიტომ მოგელაძე გატანილი თანხის ისევ ანგარიშებზე დააბრუნონ. ნებას მოითხოვს. შესაბამისი განცხადება სახელმწიფო აუდიტმა დღეს გაავრცელა. ამ მოთხოვნას უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე. სრულიად უსაფუძვლოდ მიმაჩნია ეს მოთხოვნა, რასაც ითხოვს მოგელაძე და მისი უწყება. ეს არის ერთი მშიშარ ადამიანის ახირებები, ასე რომ ვთქვათ. მე არანაირი ვალდებული არ ვარ ფიზიკური პირი, რომელიც წლების განმავლობაში კანონით აღალანაზღაურებადი ვიყავი და ამას ყველაფერს კანონიერად ვიღებდი და კონტრაქტები მქონდა წლების განმავლობაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი ვალდებულება არ მაქვს. ალბათ მოგელაძეს წარუდგინო, თუ რაში დაიხარჯა ეს ნახევი, რისთვის გავიტანე. მე არანაირი კანონი არ დამირღვევია, კანონდარღვევა არ ყოფილა, როგორც მოგესწენებათ, ლიმიტი არ არსებობს იმასთან დაკავშირებით. ადამიანს, რომელსაც ანგარიში აქვს თანხა, მას შეუძლია ეს ანგარიშიდან გაიტანოს, როგორც უნდა ისე მოიხმაროს. მოგელაძის მოთხოვნას უპრეცედენტო კანონდარღვევას უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. არასამთავრობო ორგანიზაციაში ხაზს უსვამენ, რომ ის, რასაც სახელმწიფო აუდიტი ივანიშვილისა და კალაძისგან მოითხოვს, კანონს არ ექვემდებარება. საია უკანონოდ მიიჩნევს იმ შემთხვევასაც, როდესაც ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერ კახი კალაძეს ერთი კვირის წინ სახელმწიფო აუდიტის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა საბანკო ანგარიშიდან გატანილი თანხის ხარჯვის სამსახველი დოკუმენტაცია მოსთხოვა. თავისთავად მოთხოვნა რომ დააბრუნონ ამ პირებმა თავიანთ ანგარიშზე თანხარის არაფერს არ შეესაბამება საერთოდ და სრულად უკანონოდ მიმაჩნია, იმიტომ რომ კანონმდებლობა უბრალოდ არ ითვალისწინებს ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობას, უბრალოდ არ შეუძლია არავის არცერთ სახელმწიფო ორგანოს და რა თქმა უნდა მათ შორის აუდიტის ორგანოს მოთხოვოს რომელიმე პირს თანხის დაბრუნება ანგარიშზე. ანუ ეს არის გასული აბსოლუტურად საკანონმდებლო რეგულირებიდან, საკანონმდებლო ჩარჩოდან ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობა არანაირად მას არ გააჩნია. რამდენად სამართლიანია ის მოთხოვნა, რომლითაც ქართული ოცნების ლიდერებს მიმართავენ? ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს კოალიციის იურისტი შალვა თადუმაძე უპასუხებს. ბატონო შალვა, მოგესალმებით. მოგესალმებით. შესწორება შევიტან, მე გახლავართ ბიძინა ივანიშვილის და კახი კალაძის ადვოკატი და არა კოალიციის იურისტი. აქედან გამომდინარე, სრული უფლება მაქვს სრულად მოგაწოდოთ ინფორმაცია მათ ანგარიშებთან დაკავშირებით. აი, ჩაგეკითხები გახლავართ ეს განცხადებასთან დაკავშირებით. აქამდე კონტროლის პალატას. კი ბატონო, ძანეთ. დიახ, აქვს თუ არა ფინანსური მონიტორინგის სამსახურს კანონის მიხედვით უფლება, რომ ამ შემთხვევაში ივანიშვილისა და კალაძის მიერ ანგარიშიდან უკვე მოხსნილი თანხის ისევ უკან დაბრუნება მოითხოვოს?
კახა კალაძესთან მიმართებაში, როდესაც პირველად იყო მოთხოვნა, რომ წარედგინა ხარჯთაღ რიცხვა, ჩვენ მივმართეთ ფინანსური მონიტორინგის სამსახურს და თხოვეთ, რომ კონკრეტული მუხლი მიეთითებია, რის საფუძველზეც ის ამ მოთხოვნას აყენებდა და კონკრეტული მუხლი მიეთითებია, რის საფუძველზეც კახა კალაძე ვალდებული იყო, რომ აღნიშნული ხარჯთაღ რიცხვა ქონოდა. მიუხედავად ამისა, ამ სამსახურმა, როგორც ნახეთ, მის განცხადებაში კონკრეტული მუხლი ვერ მიუთითა, შესაბამისად გულისხმობთ, რომ ან ვერ იპოვა ეს მუხლი, რადგან არ არსებობს, შესაბამისად მას არ გააჩნია არც უფლებამოსილება და არც კახას გააჩნია ვალდებულება ანგარიშ ფაქტურები ან რაიმე სხვა სახის დოკუმენტები წარადგინოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურში. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ამ კონკრეტულ განცხადებებთან მიმართებაში, აქამდე ჩვენ ქონდა უკანონო დაუსაფუძველი და უსაფუძვლო მოთხოვნები და ჯარიმები და გადაწყვეტილებები. დღეს ჩვენ მივიღეთ ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სამარცხვინო წერილი. ფინანსი დახლობით ესეთია, რომ ბიძინა ივანიშვილს ნათია მოგელაძე მიმართავს და ეუბნება, რომ თქვენს მეუღლეს უთხარით, რომ ფული რომ მოხსნა თავის ანგარიშიდან, დააბრუნოს თავისივე ანგარიშზეო. ეს, მე მგონი, შარიათის კანონებსაც გაცდა, იმიტომ რომ როგორც წესი, ოჯახის წევრები თანასწორ უფლებიანია და არც ერთ მათგანს არ აქვს უფლება რაიმე მითითება მისცეს ერთ წევრს რაიმე მოქმედების შესრულებაზე. რაც შეეხება კახა კალაძესთან მიმართებაში, სასაცილოა უბრალოდ გადაწყვეტილი მოთხოვნა, რადგან კახა კალაძეს სახელმწიფო დღეს ეუბნება, რომ თანხა დააბრუნოს საბანკო ანგარიშებზეო, რომელიც ერთი კვირის უკან დააყადაღა. დიდი სურვილიც რო ქონდეს კახა კალაძეს ამ ანგარიშებზე თანხის შეტანის, უბრალოდ ფიზიკურად არ შეიძლება, რადგან ანგარიშები დაყადაღებულია. აი ეს გადაწყვეტილება ორივე შემთხვევაში მიღებული. დიახ, ბატონაშალო, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მოვისმინეთ უკვე კახი კალაძის პირველი განცხადება სამ საკითხთან დაკავშირებით და ის ამბობს, რომ ელემენტარულად სახელმწიფო აუდიტთან და მიმართ მას არანაირი ვალდებულება არ გააჩნია, რომ ზოგადად ხარჯთაღ რიცხვა წარადგინოს და შესაბამისად ის არაპირებს ამ გატანილი თანხის ანგარიშზე უკან დაბრუნებას. მაშინ რას გეგმავთ თქვენ, როგორც ბიძინა ივანიშვილისა და კახი კალაძის ადვოკატი? როგორ იქნება თქვენი საპასუხო ქმედება მოგელაძის ახალი მოთხოვნის? ჩვენ წერილობით მიმართეთ, კიდევ ერთხელ თხოვეთ, რომ მან კანონის საფუძველზე გვესაუბროს და არა იმპროვიზაციებით კანონის და რაღაც თავისი მოთხოვნების მიხედვით, რომ ყველა ვარიანტი უნდა წარადგინოს პირმა თურმე ანგარიში თავისი ნაღდი ფულის ხარჯვის შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ მას ამის უფლებამოსილება არ გააჩნია. ჩვენ წარუდგინეთ მტკიცებულებები იმის, რომ ეს თანხა არის ლეგალური. ჩვენ მიუთითეთ კონკრეტულ მტკიცებულებებზე, რომელიც მას გააჩნია სამსახურში, რომელზეც ამბობს, რომ ოფიციალურად მაქვს მოპოვებულიო. თუ კარგად გაეცნობა საქმის მასალებს და კარგად გაეცნობა კანონმდებლობას, რომელიც მის სამსახურის ფუნქციებს არეგულირებს, მივა იმ დასკვნამდე, რომ აღნიშნულ საქმეს პერსპექტივა არ აქვს და უმჯობესია ადმინისტრაციული წარმოება ამ მიმართულებით მან შეწყვიტოს. ბატონ შალვა, ჩვენ ნახეთ, რომ უკვე დახლობით ერთი კვირის წინ თავიდან ეს ყველაფერი დაიწყოთ, რომ კახი კალაძეს ორი კვირის წინ დაუყადაღეს ჯერ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით მთლიანად ყველა საბანკო ანგარიში, შემდეგ ამას მოყვა უკვე ერთი კვირის წინანდელი განცხადება წერილი, რომელიც თქვენ მოგალძის სამსახურისგან მიიღეთ, სადაც ის ხოვდა, რომ წერილობით ყოფილიყო წარმოდგენილი ხარჯთაღ რიცხვა კალაძის მხრიდან თანხის ხარჯვის შესახებ და ამაზე თქვენ საპასუხო წერილი გაუგზავნეთ. შემდეგ უკვე ეს ახალი წერილი ხდება ყოველთვის ცნობილი. რას უკავშირებთ თელ ამ კამპანიას? რა არის მიზეზი? როგორც თქვენ ამბობთ, ეს ყველაფერი არ ექვემდებარება კანონს. მაშინ რა არის ამ კამპანიის მიზეზი? ამას უკავშირებ. ეს არის პოლიტიკური დევნა პირდაპირ და ცდელობა იმის, რომ რაღაც ფინანსური რესურსები კონტროლქვეშ დაიქვემდება, რომ მიუხედავად იმისა, მათ აქვს თუ არა ამის უფლება. კანონში წერია, რომ მონიტორინგის სამსახური ფიზიკური პირების მიმართ ახორციელებს მონიტორინგს საარჩევნო მიზნების მქონე პირის მიმართ საარჩევნო ფონდებთან დაკავშირებით და პირად ანგარიშებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, მონიტორინგის სამსახურს არ გააჩნია ეს უფლებამოსილება, მაგრამ დაჟინებით ითხოვს აღნიშნული უფლებამოსილება განახორციელოს და მიიღოს ინფორმაცია, რომელიც მას არ ეკუთვნის. გამომდინარე იქიდან, რომ კანონმდებლობა არ ავალდებულებს არც ბიძინა ივანიშვილს და არც კახა კალაძეს აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაცია წარადგინოს, ისინი არ აპირებენ ინფორმაციის წარდგენას. თუ აპირებთ, ბატონო შალვა, რომ მიმართოთ იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებს, ანუ რა პრევენციის სახით, რა მოქმედებების გატარებას გეკმავთ? ჩვენ გამოვიყენებთ ყველა რესურს, რომელიც ჩიდა სამართლებრივ სივრცეში გვაძლევს შესაძლებლობას მიმართოთ ნებისმიერ ინსტანციას, ნებისმიერ უწყებას და გამოვიყენებთ საერთაშორისო რესურს და ყველა იმ შესაძლებლობას, რომლითაც
ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება ესეთი საკუთარი იმპროვიზაციი და საკუთარი გადაწყვეტილებებით ადამიანების ჯიბეებში ხელის ფათური. და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ ბატონაშვილო, თუ გავთ გათვლილი წინასწარი რისკები, რომლებიც ამ შემთხვევაში თქვენს საპასუხო ქმედება შეიძლება მოხვეს, ანუ უშვებთ თუ არა რომ იგივე ამ შემთხვევაში მოითხოვან უკვე ივანიშვილის ანგარიშების დაყადაღება, რას მოელით ამ შემთხვევაში? ყველაფერი არის გათვლილი. ყველაფერი არის გათვლილი. არაფერი არ იქნება. ყველაფერი არის გათვლილი, არაფერი არ იქნება ჩვენთვის მოულოდნელი. ჩვენ მოქმედებთ ისე, როგორც კანონმდებლობა გვაკავებულებს. გასაგებია, გმადლობთ შალვა თადუმაძე, ბიძინა ივანიშვილის და კახი კალაძის ადვოკატი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. საიდან იღებენ და რაში ხარჯავენ პოლიტიკური პარტიები ფულს? დღეს სახელმწიფო აუდიტმა პირველი ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტში მითითებულია, რომ პარტიას რა თანხა აქვს მიღებული 2011 წლის ბოლოდან 2012 წლის ივნისის ბოლომდე, ანუ მას შემდეგ, რაც კანონი პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ შეიცვალა. ამ ანგარიშის მიხედვით 10 თვეში პარტიებმა ჯამში 33.542.100 ლარი მიიღეს. ამას ემატება სახელმწიფო დაფინანსებას. სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოქვეყნებულ ფინანსურ ანგარიშს ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია გაეცნო, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. იმედა, უფრო კონკრეტულად რა წერია ამ დოკუმენტში და გამოვლინდა თუ არა დაფინანსების პერიოდში რაიმე გადაცდომა ან დარღვევა? თანდა მას შემდეგ, რაც პარტიების დაფინანსების შესახებ კანონში ცვლილებები შევიდა, აუდიტის სამსახურმა პირველი დასკვნა გამოაქვეყნა პოლიტიკურ ფინანსებთან დაკავშირებით. აქ არის აბსოლუტურად ყველა პარტია შესული, რომელიც დღეს ქვეყანაში მოქმედებს. ანგარიში მოიცავს 2011 წლის 1 ნოემბრიდან 2012 წლის 25 ივნისის ჩათვლით პერიოდს. ანგარიში მოცემულია დეტალური ანალიზი პარტიების შემოსავლების წყაროების დაფინანსების შესახებ, გამიჯნულია კანონიერი და არაკანონიერი შემოსავლები პარტიისათვის. ჩვენ შეგვიძლია ეს გრაფიკა ვნახოთ. პოლიტიკური დაფინანსების წყაროები კანონიერი შემოსავლები შეადგენს შემოწირულებების სახით 33.500.000 ლარზე ოდნავმეც. სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხები არის, ყველა პარტიაზეა საუბარი, 4.500.000 ლარზე ოდნავმეც და სხვა შემოსავლებია 1.500.000 ლარზე ოდნავმეც. პოლიტიკური პარტიების კანონიერი შემოსავლები კოალიციას 26.184.820 ლარი, რაც შეეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 9.580.594 ლარი, მესამე ადგილზეა მითითებული ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა 862.535 ლარი, აქვე ჩამოთვლილია სხვა დანარჩენი პარტიებიც. შეიძლება ასევე წარმოვიდგინოთ შემოწირულობები ფიზიკური პირებისაგან. კოალიციას ყველაზე მეტი ფიზიკური პირი შემოწირველი ყავს ამ ინფორმაციით, რომელსაც ავრცელებს აუდიტის სამსახური, 19.724.202 ლარი, რაც შეეხება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 7.871.625 ლარი და მესამე ადგილზე მითითებულია პარტია განახლებული საქართველოსათვის 570.142 ლარი. საბიუჯეტო დაფინანსებაში პირველად იზეა ნაციონალური მოძრაობა. ბიუჯეტი და ნაციონალური მოძრაობა იღებს 1.495.514 ლარს. კოალიციას მიღებული აქვს 964.920 ლარი, ხოლო ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას 607.000 ლარზე ოდნავ მეტი. აქვეა მითითებული უკანონო შემოწირულობები: 58 ფიზიკური პირი, 4 იურიდიული პირი, 18.393.624 ლარი. დღეს კონტროლის პალატაში, აუდიტის სამსახურში, რომელიც ყოფილი კონტროლის პალატა, ანგარიშის შესახებ დასკვნას გააკეთეს. აღნიშნულ პერიოდში შეინიშნება და ზოგადად აღნიშნულ პერიოდში ქართულ პოლიტიკაში განხორციელდა განსაკუთრებით დიდი მოცულობით ფულადი ნაკადების შემოდინება უკანონო გზებით, კერძოდ უკანონო შემოწირულობების სახით. ხოლო ეს დაფინანსება და ეს ფულადი სახსრების ეს შემოდინება განხორციელდა კონკრეტულად რამდენიმე პოლიტიკური გაერთიანების სასარგებლოდ. ბუნებრივია, რომ პოლიტიკაში გაწეული ხარჯები იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ისინი ხორციელდებიან, ისინი განხორციელდა უკანონო შემოწირულობებიდან, ასევე წარმოადგენს უკანონო ხარჯებს.
ეს ღოი მედა დარსალია, რომელიც სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოქვეყნებულ ფინანსურ ანგარიშზე საუბრობდა. ნინო ბურჯანაძის პარტია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. ეს განცხადება ცოტა ხნის წინ დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის ლიდერმა თავად გააკეთა. ბურჯანაძე აცხადებს, რომ არჩევნების წინ ერთიანი ოპოზიციური ფრონტი ვერ ჩამოყალიბდა. ხმების ერთმანეთისთვის წართმევის თავიდან აცილების მიზნით კი პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე არჩევნებში მონაწილეობაზე უარს ამბობს. ჩვენმა კორესპონდენტმა თამთა ჯანაძემ მოისმინა ბურჯანაძის დღევანდელი გამოსვლა. თამთა, უფრო კონკრეტულად, რატომ თქვა ბურჯანაძის გუნდმა არჩევნებში მონაწილეობაზე უარი? მიუხედავად იმისა, რომ დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებაზე უარს ამბობს, პარტიის ლიდერის გამარტებით ეს არჩევნების ბოიკოტს აღნიშნავს. უფრო მეტიც, ნინო ბურჯანაძე საქართველოს თითოეულ მოქალაქეს მოუწოდებს არჩევნებში მივიდეს და რეალურ ოპოზიციურ ძალას დაუჭირდეს მხარი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პარტიული სტრუქტურები და აქტივისტები მზად არიან არჩევნებში მონაწილეობისათვის, პარტია მიიღო მძიმე, მაგრამ ამვითარებაში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. არ მივიღო მონაწილეობა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. აღნიშნული გადაწყვეტილება არცერთ შემთხვევაში არ გულისხმობს არჩევნების ბოიკოტს. მით უფრო არ გულისხმობს დემოკრატიული მოძრაობის მიერ ბრძოლის შეტას. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომ 1 ოქტომბერს აუცილებლად მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და მხარი დაუჭონ არსებული რეჟიმის დამარცხებას. ნინო ბურჯანაძის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების დიდ ნაწილს კონკრეტული პოლიტიკური კოალიციის გამარჯვების იმედი აქვს და შეშობამისად აქედან გამომდინარე ის უარს ამბობს საკუთარ პოლიტიკურ ამბიციებზე, იმისთვის რომ ოპოზიციურ ფლანგზე ერთმანეთისთვის ხმების წართმევას ხელი შეუშალოს. ასევე ბურჯანაძის განცხადებით, ხელისუფლებამ ყველაფერი იღონა იმისთვის, რომ უმძიმესი სამნო გარემო ჩამოეყალიბებინა და ის მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს გაურმაგებული ინტერესით დააკვირდნენ 2012 წლის ქართულ საპარლამენტო არჩევნებს. გმადლობს ნინო ბურჯანაძის განცხადება. თამთა ჯანაძემ გაგვაცნო პირდაპირ ეთერში. ეს არის ახალი სამზო, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. უარის შემდეგ ქართულმა უცნებამ რუსთავის მერიას ახალი განაცხადით მიმართა. ამჯერად კოალიცია 19 აგვისტოს დაგეგმილი აქციის შარტავას მოედანზე გამართვის ნებართვას მოითხოვს. თავდაპირველად შედგა შეთანხმება, რომ ამ თემაზე კოალიციისა და მერიის წარმომადგენლებს შორის ზეპირი კონსულტაცია გაიმართებოდა. თუმცა მედიის გამოჩენის შემდეგ მერიის წარმომადგენლებმა ჟურნალისტების თანდასწრებით კონსულტაციაზე უარი თქვეს. მოგვიანებით კი ეს შეხვედრა საერთოდ ჩაიშალა. ქართული უცნების მიერ მერიაში განაცხადის შეტანას ორგანიზაცია IRI-ის წარმომადგენლებიც ადევნებდა. დეტალს. მოგვიანებით ისინი ინფორმაციის მისაწოდებლად მერიის შენობაშიც მიიწვიეს. შეგახსენებთ, რომ რუსთავის მერიამ ქართული ოცნების წინა განაცხადი, რომლითაც კოალიცია აქციისთვის ცენტრალური მოედნის ან მეგობრობის გამზირის დათმობას ითხოვდა, არ დაკმაყოფილდა. რუსთავის მერიამ ნებართვა არც ერთ ტერიტორიაზე არ გასცა და არგუმენტად ის ფაქტი დაასახელა, რომ ცენტრალურ მოედანზე კულტურული ღონისძიებებია დაგეგმილი, მეგობრობის გამზირზე კი რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. შეთავაზებული მართალია არის ოლი არტერნატივა, მაგრამ დავახსოვთ, ეს არის ქალაქგარეთ. ფაქტობრივად მინდორში, რაც წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ჯერ ერთი მიუღებელია, მეორეც თუ მინდორში უნდოდა აქციის ჩატარება ამ საარჩევნო სუბიექტს, მაშინ საერთოდ არ იქნებოდა გაფრთხილების წელი და არა ვარტვალდებული უნდა გავაფრთხილოს. ჩვენ დღეს მივმართავთ ხელახალი განმეორებითი გაფრთხილებით. ამ შემთხვევაში ჩვენ დავასახელეთ კონკრეტული სხვა მისამართი. ეს არის ჟიული შარტავას სახელობის მოედანი, რომელსაც ჩვენ უკვე ვაცნობებთ, რომ იქ აუცილებლად გაიმართება. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი იქნება ამ თანამდებობაზე. დეპუტატი ცოტა ხნის წინ მართველი პარტიის გენერალურმა მდივანმა წარადგინა, თუმცა მიხეილ მაჭავარიანი მხოლოდ წარდგენით არ შემოფარგლულა. მან პოლიტიკური განცხადებაც გააკეთა და ქართული ოცნება გააკრიტიკა. გვანცა პაპავაძე დაესწრო თაქთაქიშვილის წარდგენასა და მაჭავარიანის გამოსვლას. გვანცა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. დიახთამთა, რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი მართველი გუნდის წევრი ჩიორა თაქთაქიშვილი გახდა. ის მიხეილ მაჭავარიანმა სპეციალურად მოწვეულ ბრიფინგზე თავაწარადგინა. ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, წინა საარჩევნო პერიოდში ხალხის ინტერესი განსაკუთრებით გაზრდილია, ამიტომ ის ყველანაირად შეეძლება რომ ყველა მოთხოვილი ინფორმაცია დაინტერესებულ პირებს არ შეეძლება სწრაფად და ზუსტად მიაწოდოს. ასევე დღეს გამართა ნაციონალური მოძრაობის განახლებული საიტის პრეზენტაცია. ახალ საიტზე განთავსებული
მიღებული იქნება ყველა ის ინიციატივა, პროგრამა და საამალო გეგმები, რასაც ნაციონალური მოძრაობა საქართველოში ახორციელებს, ასევე ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, საიძე გამოქვეყნება ყველა იმ ფიზიკური პირისია, ვინც ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ ჩემოწირულობებს ახორციელებს. ჩიორა ამ 4 წლის განმავლობაში ის იყო ერთ-ერთი ყველაზე კარგი აღმოჩენა 2008-2012 წლის პარლამენტში. ის ძალიან აქტიურად მუშაობდა YouTube კომიტეტში, ძალიან აქტიურად მუშაობდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ის ერთ-ერთი ჩვენი ლიდერია საპარლამენტო ასამბლეაში, ევროსაბჭოში და ჩვენ თვითონ ჩიორას აბსოლუტურად სუსტად შეუძლია ყველა იმ მოსაზრების, ყველა იმ ჩვენი განცხადების თქვენამდე მოტანა, რომელიც იქნება აუცილებელი და საჭირო მიმდინარე პოლიტიკური კამპანიის დროს. დარჩენილი 51 დღე არჩევნებამდე შევეცდები მაქსიმალური ინფორმაციამდე გაწოდოთ ჩვენი პარტიის საქმიანობის შესახებ და ზოგადოებას მივაწოდოთ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია იმაზე, თუ რა გეგმავს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დასაქმების, ჯანმრთელობის უზრუნველყოფის, სოციალური დახმარებისა და სოფლის გლიერების თვალსაზრისით. ხასო ნაციონალურ მოძრაობაში ქართული ოცნება გააკრიტიკეს მათი განცხადებით 2 დღის განმავლობაში, კერძოდ 7-8 აგვისტოს ნაციონალურმა მოძრაობამ შეწყვიტა საარჩევნო კამპანია აგვისტოს 3-ში დაღუპულ ხსოვნის საპატივცემულოდ და მათი განცხადებით დასანანია, რომ ასე არ მოიქნენ ქართული ოცნების წევრები და მათ პოლიტიკური განცხადებების გაკეთებისაგან თავი არ შეიკავეს. პოლიტიკურმა პარტიამ ძალთხოფნა გამოაცხადა იმისთვის, რომ შეერთებოდა ამ ინიციატივას და 2 დღე გამოგვეყენებინა იმისთვის, რომ პატივი მიგვეკხო საქართველოს ერთიანობისთვის და თავისუფლებისთვის დაღუპული გმირების ხსოვნისათვის. ჩვენთვის ძალიან სამწუხარო არის, რომ ქართულ ოცნებამ ვერ შეძლო 2 დღით გვერდზე გადაედო საკუთარი პოლიტიკური ინტერესები და ამ პოლიტიკურ ინტერესებზე მაღლა დაეყენებინა ჩვენი ქვეყნისთვის დაღუპული გმირების. მე შეგახსენებ, რომ ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერად მართველი გუნდის წევრი დეპუტატი ჩიორა თაქთაქიშვილი დაინიშნა ის 2008 წლიდან პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილედ მუშაობს. კონცე პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. წინა საარჩევნო კამპანიის დროებით შეწყვეტის გამო ნაციონალური მოძრაობა 8 აგვისტოს პოლიტიკურად მაინც აქტიური იყო. ოზურგეთში მედიისთვის კიდევ ერთი დახურული შეხვედრა ჩატარდა ნაციონალური მოძრაობის ოფისთან დღის მეორე ნახევარში საჯარო სკოლების პედაგოგები, ინდივიდუალური მეწარმეები და მართველი პარტიის კოორდინატორები გამოჩნდნენ. თუმცა შეხვედრის დასრულების შემდეგ ყველა მათგან ჟურნალისტების კითხვებზე გასხოვებული პასუხები ჰქონდა. კითხვა რა თემაზე მიმდინარეობდა შეხვედრა პარტიის ოფისში უპასუხოდ დატოვა ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის ორგანიზაციის მდივანმაც. და მინდა გიბარათ ნაციონალური მოძრაობის ოფისში. შეხვედრა არის რა გული? კი, ახლა რა შეხვედრა არის, მაგრამ ალბათ შეხვედრა შეხვედრა. და მინდა გიბარათ ნაციონალური მოძრაობის ოფისში. ჩვენი ოფისი საერთოდ. ჩვენი ოფისიდან მიფაბატა. და გიქცათ, რომ დღეს დაპატიჟებული ყავთ მართული პარტიის ოფისში. და არიცით რა საკითხებს უნდა ისაუბროთ? არა, არიცი ნამდვილად, მაგრამ მაინტერესებს. საჩვენებს შესაძლოა. დღეს ახალმა მემარჯვენებმა ამბროლაურის, ბაღდათისა და ლენტეხის მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს. სამივე კანდიდატი დავით გამყრელიძემ დაასახელა. ლენტეხში მაჟორიტარობისთვის მირიან ლიპარტელიანი იბრძოლებს. დეპუტატობის კანდიდატი ბოლო პერიოდში მცირე ბიზნესით იყო დაკავებული. ამბროლაურში ახალი მემარჯვენების კანდიდატი პარტიის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი პროფესიით აგრონომი გოჩა დონაძე იქნება. ბაღდათში კი ახალი მემარჯვენების ახალგაზრდული ფრთის ერთ-ერთი ლიდერი ბენო გეგეჭკორი იყრის კენჩს. კონკურენცია ძალიან სერიოზულია, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ხელისუფლება ცდილობს, რომ გამოიყენოს თავისი რესურსი საკუთარი მაჟორიტარების გასაძლიერებლად და გამარჯვების მოსაპოვებლად. მაჟორიტარული კვოტა ყოველთვის იყო სახელმწიფო რესურსი, ეს იყო მოკავშირის დროსაც და ნაციონალურ მოძრაობას აგრძელებს ამ ტრადიციას. ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ პირდებით, რომ ბაღდათში ერთხელ და სამუდამოდ იქნება გადაჭრილი სოფლის მეურნეობის პრობლემა, რადგანაც ბაღდათს აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი. ჩვენ პირდებით, რომ თითოეულ მის რაიონში იქნება მინიმუმ ერთი საწარმო, რომელიც დაასაქმებს ციკავულ მოსახლეობას და მათთვის იქნება საკმაოდ სერიოზული შემოსავალი. ქართული ოცნების კახეთის მაჟორიტარობის კანდიდატები ხელისუფლებას მიმართავენ. კანდიდატები მთავრობას თხოვენ მოსახლეობას სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი სრულად დაუნაზღაურონ. კოალიციის მაჟორიტარები ზარალის აღსარიცხად რეგიონში მონიტორინგს ამ დრომდე განაგრძობენ. პროცესი დაახლოებით ერთ კვირაში დასრულდება. ამ პროცედურების შემდეგ შეჯამებული მასალები სპეციალურ ჯგუფს ანალიზისთვის გადაეცემა. ბოლო მონაცემებით ამ დროისთვის მონიტორინგი სოფლების დიდ ნაწილში უკვე ჩატარებულია.
ვიძინავ გადარიცხა თანხა და ჩვენ გვინდა რომ ეს თანხა მივიდეს ამ თითოეულ ოჯახთან და რაღაცნაირად მოხდეს ამ ზარალის სანაცხაურებო. თუმცა ჯერჯერობით მისულია მხოლოდ დახმარება, ფქვილი, აი ესეთი ზომის სარეცხი საშუალებები პატარა პაკეტებში ზეთი, მაგრამ ფულადი დახმარება ჯერჯერობით არ არის მისული ამ ოჯახებამდე. საშუალო ზარალი დაახლოებით 3000 ლარის ფარგლებში მიღწევს ქალაქის შემთხვევაში და სოფლად თითქმის ანალოგიური სიტუაციაა, რაც გურჯაანში, ყვარელში თუ ლაგოდეხში, სადღაც 8000 10000 ლარი აქვს. წინეს არჩევნო შეხვედრები გრძელდება ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატის შარტავას 4 ნომერში კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებში ხვდა. 55 ოჯახი მესამე პროფტექნიკუმის საერთო საცხოვრებელში ცხოვრობს. ზვია ციციგურმა მათ საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა, მოგვიანებით კანდიდატი ადგილობრივთა პრობლემებითაც დაინტერესდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა გამოსვლის დროს განსაკუთრებული ყურადღება უმუშევრობისა და უხარისხო წყმის პრობლემებზე, ასევე რუსთავში პატიმრების მაღალ მაჩვენებელზე გაამახვილა. ახლა აქ დევნილები ცხოვრობენ ამ კორპუსში, ერთი ქალბატონი აღმოჩნდა, რომელიც არის ბედნიერი სააკაშვილის მთავრობის საქმიანობა. დანარჩენი ყველა უკმაყოფილოა, ახლა მოდიან და ცალ-ცალკეც საუბრობენ თავიან პრობლემებზე, ვფიქრობ რომ რუსთავში შანსი არ აქვს ხელისუფლებას, ვინაიდან ძალიან დიდია პროცენტული თანაფარდობა იმ ადამიანებისა, რომლებიც არიან გაუბედურებულები. უკეთესობის იმედით მე მწამს და მჯერა რომ ბიზინა ივანიშვილი და მისი გუნდი გაგვიმართლებს ხალხს ამჯერად მაინც. დღესვე ზვია ციციგურმა იუსტიციის სახლში საცხოვრებელი ადგილის შეცვლის თხოვნით განცხადება შეიტანა. რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატის განაცხადი უკვე დაარეგისტრირეს. შესაბამისად ციციგური რუსთავის მცხოვრებად ჩაწერის დოკუმენტს სავარაუდოდ უახლოეს დღეებში მიიღებს. განაცხადის შეტანის შემდეგ ციციგურმა იუსტიციის სახლთან ბრიფინგი გამართა და უწყების მუშაობა დადებითად შეაფასა. უკვე ხმის მიცემის უფლებაც მაქვს და როგორც რუსთავეს ასე შემიძლია მოვითხოვო ამ ქალაქში ბიუჯეტი რაში იხარჯება, ხელისუფლება რამდენად ეფექტურია ამ ქალაქის საქმიანობის თვალსაზრისით, მომსახურების თვალსაზრისით. მაყოფილი ვარ, სერვისი ძალიან ხოჩახა და კარგად მუშაობენ და მიმაჩნია რომ ეს ყველაფერი რაც არის უნდა შენარჩუნდეს. რაც კარგია, უნდა შენარჩუნდეს. რაც ცუდია, ის უნდა შეიცვალოს. ამ ცუდის შესაცვლელად მოვდივარ ჩვენ ხელისუფლებაში. ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი კი სოფელ ახალი სამგორის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს სასმელი წყლის პრობლემა აწუხებთ. სოფლის მცხოვრებნი უკვე წლებია სასმელ წყალს ყიდულობენ 1 ლიტრ წყალში 2-3 სიხდიან. წყლის მზიდი მანქანა კი სოფელში მხოლოდ კვირაში ერთხელ ადის. იმის მიუხედავად, რომ გასადენი მილები რამდენიმე წლის წინ შეკეთდა, მოსახლეობას არც ბუნებრივი აირი მიეწოდება. ადგილობრივებს სარწყავი სისტემის გაუმართაობის პრობლემაც აქვთ. სოფელში, რომლის მოსახლეობაც ძირითადად მესაქონლეობას ეწევა, განხმარია საძოვრებიც. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი მამოკარეშიძე მოსახლეობას გამარჯვების შემთხვევაში ყველა ამ პრობლემის მოგვარებას დაჰპირდა. ჩვენი ძირითადი პრობლემა არის სარწყავი წყალი, სასმელი წყალი და გაზი. ძირითადი პრობლემა ეს არის. არც ერთი არ აგვაქვს დაჩაგრულ გლეხებს რომ მიაბარებენ სამარეს და მიწას რომ მიაყრიან, აი ესავას მიწა მიყრილები. თავიდან თავი ისე რომ ხალხი არის უიმედო მდგომარეობაში და საჭიროა ეს იმედი გაეგრძელოს. და ეს არის ალბათ ძირითადი და ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი ჩამოსვლა დღესაქმარ. ეს არ არის ბოლო ჩამოსვლა პერიოდულია, იმიტომ რომ ხალხს აქვს უნდა რომ ეს გაკეთდეს უცებ დღეს. დღესვე ამ გაკეთება ეხლა ამ ხელისუფლების პირობებში მე რაღაც პერსპექტივას ვერ ხედავ და ჩვენი მოსვლისთანავე ჩვენ ამ გაკეთებას აუცილებლად დავიწყებთ. ლომისობის სახელობის უძველესი ტაძრის შემორჩენილი ნანგრევებიც კი განადგურების პირასაა. მიზეზი თბილისის შემოვლითი რკინიგზის მშენებლობა. ავჭალის დასახლებაში მცხოვრები მოსახლეობა სამონასტრო კომპლექსის ადგილზე რკინიგზის მშენებლობის შეწყვეტას ითხოვს. ტაძართან ერთად საფრთხე ადგილობრივების სახლებსაც ემუქრება, რადგან რკინიგზა დასახლებიდან რამდენიმე მეტრში გადის. ამ პრობლემით დღეს ქართული ოცნების გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატი სოსო ჯაჭვიანი დაინტერესდა. იაკამდე მოვართ ეკლესიის ძირამდე. არაფერი არ შეეხებავდა. ნუ ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ვინც დავრჩებით, მე ამას გავაკეთებთ და შევატყობინებთ და რა ცოტა რაღაცებს ავკრიფავთ და ეკლესიას დაუბრუნებდით პირვანდელ სახეს, მაგრამ ეხლა რო გზა არ ეყოთ, არ აიღეს ის კედელი, ხალხი რო არ მოყოლილიყო და ფული არ მიეცა იმათვის და აქეთკენ გადმოვიდა და პირდაპირ გადაუარეს ხატებს და ეკლესიას. ახ ყოფილა სამონასტრო კომპლექსი.
ესენი ხო ცნობილი არიან ეს ჩვენი რეჟიმი იმით რომ როცა თვითონ მოვიდნენ ხელისუფლებაში პირველი რაც გააკეთეს ეკლესიების ნგრევით დაიწყეს ეხლა მე არ მოუყვები სად რა როგორ ეხლა თავისუფლად ხომ შეიძლება რომ გვერდია უარონ მაგრამ ეს ყველაფერი დაკავშირებული არის ფინანსებთან ეს ყველაფერი ესენი როგორ მუშაობენ რას აკეთებენ მე რა ყოფილა ქართველებმა თვითონ ვინც აქ მუშაობდნენ სასტიკი ვარი განაცხადეს ეხლა ერთი ტრაქტორი და ჩამომხტარა და გაქცეული ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი კანდიდატი ელიტა ბურჯის ადვოკატის დაკავებას უკანონოდ მიიჩნევს. ეკაბესელია იურისტ სოლიდარობას უცხადებს და ამბობს, რომ მისი დაკავება და სასჯელი 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა კანონს ხვდება. შეგახსენებთ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ იურ ელიტა ბურჯის ადვოკატ იმედა ნიკურაძეს 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ადვოკატისთვის ხელი შეშლა, ადვოკატის საქმიანობაში ჩარევა, ადვოკატის მიმართ რეპრესიული ზომების გატარება, იმიტომ რომ ის იცავს თავისი დასაცავის ან თავისი კლიენტის ინტერესებს და ახორციელებს ამას აქტიურად და გაბედულად და ამის გამო მას აკავებს ადმინისტრაციული წესი და აპატიმრებს სასამართლო, ეს არის ის ფაქტი, რომელზედაც ჩვენ ყველას ნებისმიერ ადამიანს, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ ამ ქვეყანაში უნდა სამართლიანობა, ექნება პროტესტის გზა. მე უცხადებ სოლიდარობას, ხარდაჭერას და ამ ინფორმაციას ჩვენ მივაწვდით უფლებადამცველ საერთაშორისო ორგანიზაციებს, სადაც მათ მოახდინონ ამ უკანონობაზე რეაგირება. ხმაური იყო სამტრადის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ეგრისისა და ბაგრატიონის ქუჩების მოსახლეობამ ბაგრატიონის ქუჩაზე ახალი სანიაღვრე არხის მშენებლობა გააპროტესტა. სამშენებლო სამუშაოებს შეპესე არგოს დირექციის დაკვეთით ინდივიდუალური მეწარმე ნოდარ ჩაჩუა აწარმოებს. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ ბაზრიდან წამოსული წყალი ამორტიზირებულ არხებს ამოავსებს და წვიმის დროს მათ ეზოებს დატბორავს. ბაზრის დირექტორმა მოსახლეობის პრეტენზიები უკომენტაროდ დატოვა. როცა დაწვინდება წყალი შეას შემოდის ეზოში. არანაირი სახსები არ მას მესეს მოუზინო გავაკეთო რაიმე და ეხლა ამ ყველა წყლოს აქ ჩამიდებენ. უბედურება იყო სუდავიშვე პატარა ბავშვი ყო სახში. მე არანაირად დავშვები. აგერ კანალიზაცია გადის, გაიყვანოს იქ და შევუტონ ბოლომდე. სამი ქუჩის დაკავშირებით შუა ქუჩის შუა ოჯახებში გადის. ის უნდა გაიწვიდოს ყველაზე მეტად იქ და მერე ახლა ამის გამოტანა აგი და არც ისე აუცილებელი არა და არც საჭიროება ზარზარმოადგენს. ჩვენ ამაშო სისტემატურად წინდა და ყოველ მასიო ურის ხარ. ეგ ვინ თქვა? ბაზრის ჯერტებში მაშინგელია, მაგრამ შეგელია. და ჩვენ ხო მაცხოვრებლები ვართ. ჩვენ ხო ბაზარში ვცხოვრობთ ფაქტიურად. და რაღაცის ხელშეწყობა ერთი რა რო ბაზრის ნაგავი ნუჩამოვა ჩვენ სახლებში. მეიტანი ახლა ნოველაბალაკებია. მეიტანი მოსახლეობის მოთხოვნით. მე თვითონ დავდივით და ის ნოველაბალაკებს. გაიტანე. დავჭდე. კამერას ნუ და ამტრევ. არა ჩვენ მოსახლეობას მოუყევით. ჩვენ რა იყო? ავარია სამტრადიაში 8 აგვისტოს საღამოს 7 საათზე სენაკი თბილისის საავტომობილო მაგისტრალზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. სამხედრო სატვირთო ავტომანქანა მოცურდა გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა და ელექტროგადამცემ ბოჩ შეეჯახა. სატრანსპორტო საშუალება გზისპირა არხში ჩავარდა და დაზიანდა. საბედნიეროდ შემთხვევას ის ხვერგლი არ მოჰყოლია. სასამართლოში და რა დამკოლება შეხვდა? არაფერი, უბრალოდ მომიცურა მაგალითად. არა, მარტო ვიცი. აი, გასო ეხა. არ ის ხვერგლი არ არის და ყურანე გაინტერესებს საქმის ზუგლუთ მივარდე შინაგაცაკი და სამეცნიერო პრესამსახურს. ოზურგეთის რაიონის გამგეობის შესყიდვების გეგმაში ცვლილება შეიტანეს. ახალი ცვლილების მიხედვით საწვავის ხარჯი 4000 ლარით გაიზარდა. მთლიანობაში ახლა ის უკვე 141200 ლარს აღწევს. საკრებულოს ხდომის მონაწილეებმა ურეკის სანაპიროზე, სანაპიროს კეთილმოწყობაზე ისაუბრეს. ცვლილებების შეტანა აუცილებელი გახდა, იმიტომ რომ სახელმწიფო შესყიდვების გეგმა შესაბამისობაში მოსულობა ბიუჯეტთან. ეს სხვაობა გამოწვეული იქნა იმით, რომ გამოწვეული კი არის, ეს სხვაობა არსებობს იმიტომ, რომ ბოლოს წინასწარმეტყველებაზე 25 ივლისს სახანძრო და სამხედრო სამსახურებისათვის დამატებული საწვავი არ იყო შეტანილი სახელმწიფო შესყიდვების გეგმაში და არ იყო ათურთული ერთიან ელექტრონულ სისტემაში.
Сигнагис районის სოფელ ქვემო მაღაროს მოსახლეობა პირუტყვის ვაქცინაციის ახალ წესს აპროტესტებს. ადგილობრივებს სოფელში გავრცელებული ეს ინფორმაცია აშენებთ, რომლის მიხედვით ადამიანი, ვინც საქონლის აღრიცხვასა და ვაქცინაციაზე უარსი თქვის 1500 ლარი დაჯარიმდება. შეგახსენებთ, რომ ცხვილფეხარქოსანი პირუტყვის უფასო ვაქცინაციის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ვაქცინაციის პროცედურა 1 აგვისტოდან დაიწყო. თვითონ არაცეს რა როცა საჭირო იყო და ეხლა კიდე აცრილი იყო უკვე მე ჩემი ვითავა ცრევილი სახსრებითად ეს ნომრები კიდე მანქანა არ არის დაუყენო ზე გაყიდე საშუალება არ მოგვწ მე რომ გავყიდო და დანომების საქმე მე რომ გავყიდი რომ რაღაცა ოჯახში შევიდან რომ რაღაცა სხვა რა გვაქვს ჩვენ არაფერი გვაგანეს ეს არის ახალი სამზე მოამარ კადაფის რეჟიმის დამხობიდან 1 წლის შემდეგ ლიბიაში გარდამავალმა ხელისუფლებამ ძალაუფლება ეროვნულ კონგრესს გადასცა. საზეიმო ცერემონია უსაფრთხოების განსაკუთრებული დაცვით ჩატარდა. პარალელურად დედაქალაქის ქუჩებში ათასობით ადამიანი იყო შეკრებილი. ტრიპოლის წამებულთა მოედანზე ლიბიელები ძალაუფლების მშვიდობიანი გზით გადაცემას ზეიმობენ. მუამარ კადაფის მრავალწლიანი რეჟიმის დამხობის შემდეგ პირველად ძალაუფლება საკანონმდებლო ორგანოს გადაეცა. ეს უდიდესი გრძნობაა ყველა ლიბიელს დღეს ერთნაირი განწყობა აქვს. ეს არის დღესასწაული, რომელიც ორ მნიშვნელოვან ამბავს დაემთხვა, რამადანის წმინდა თვეს და ტრიპოლის გათავისუფლების წლისთავს. ჩვენ დღეს თავისუფლები ვარ და ჩვენ სირიელ ძმებს მალე გათავისუფლებას უსურვებ. ჩემი შვილის მკვლელობის გამო დღეს შური ვიძიე. ის მუამარ კადაფის წინააღმდეგ იბრძოდა. დღეს ბედნიერი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ დავკარგე ყველაზე ძვირფასი ადამიანი. მე ლიბიას მიუძღვენი ჩემი შვილი. ძალაუფლების გადაცემის საზეიმო ცერემონია ტრიპოლიში, სასტუმრო რიქსონში გაიმართა, სადაც უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები იყო მიღებული. ივლისში არჩეულ ეროვნულ კონგრესში 200 კანონმდებელია. აქედან 120 მანდატი დამოუკიდებელ დეპუტატებს ერგოთ. კონგრესში 80 დეპუტატისგან შემდგარი ლიბერალური კოალიცია იქმნება, რომელსაც სათავეში ოპოზიციის ომის დროინდელი მეთაური მაჰმუდ ჯიბრილი უხელმძღვანელებს. ეროვნული გარდამავალი საბჭო კონგრესს ძალაუფლებას გადასცემს და კონსტიტუციურ ვალდებულებებს აკისრებს. ამიერიდან ლიბიელი ხალხის ერთადერთი ლეგიტიმური წარმომადგენელი კონგრესია. უახლოეს დღეებში კონგრესი ახალ პრემიერ-მინისტრს აირჩევს, რომელიც მთავრობას უხელმძღვანელებს. ლიბიაში სრულფასოვანი საპარლამენტო არჩევნები მომავალ წელს ახალი კონსტიტუციის მიღების შემდეგ ჩატარდება. ამერიკა ვიეტნამის ჯუნგლებისა და აეროპორტების მომწამრელი ნარჩენებისგან გაწმენდა სიწყებს. ფორთოხლის აგენტა ცნობილ ტოქსიკურ ნივთიერებას ვაშინგტონი ვიეტნამის ომის დროს იყენებდა და მაშინ ამერიკელებმა 45000 ტონა ქიმიური ნივთიერება გამოიყენეს. შედეგად ათასობით ადამიანი კიბოთი დაავადდა, მრავალი მოზარდი კი უნარშეზღუდული დაიბადა. დაბინძურებული ტერიტორიის გამწმენ სამუშაოებში ამერიკის შეერთებული შტატები $41 მილიონს გადაიხდის. ეს სამუშაოები 2016 წლამდე გაგრძელდება. მიწაში ჩარჩენილი დიოქსინები ჩვენი მტკივნეული წარსულია. პროექტი, რომელსაც დღეს ვიწყებთ, ძალიან მნიშვნელოვანია. სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა ამ პროექტს იმიმედიანი მომავლის ნიშანი უწოდა, რომელიც ერთად უნდა ავაშენოთ. არ არის გამორიცხული, რომ კოფი ანანი ჰავიერ სოლონამ შეცვალა სირიაში გაეროს საგანგებო წარმომადგენლის თანამდებობას. ანანი ოფიციალურად 31 აგვისტოს დატოვებს. თანამდებობიდან წასვლის მიზეზი სირიის მოუგვარებელი კონფლიქტია. რაც შეეხება სოლონას, ესპანელ დიპლომატს წლების განმავლობაში ნატოსა და ევროკავშირში მაღალი რანგის პოსტები ეკავა. ცენტრალური ამერიკის სახელმწიფოები 25 წლიან მშვიდობას აღნიშნავენ. ამ მიზნით დელეგატები სხვადასხვა ქვეყნიდან ნიკარაგუაში შეიკრიბნენ. საზეიმო სამიტს კი დანიელ ორტეგა მასპინძლობს. ზუსტად 25 წლის წინ გვატემალას ქალაქ ესკვიპულაში ხელი მოეწარა შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც რეგიონში ომსა და გაუთავებელ დაპირისპირებას წერტილი დაესვა და დემოკრატიულ კონსოლიდაციას ბიძგი მიეცა. ამ ისტორიული შეთანხმების შედეგები დღეს უკვე სახეზეა. დიდი გზა გამოვიარეთ. აღნიშნავთ იმ წარმატებას, რასაც დემოკრატიისთვის ბრძოლაში მივაღწიეთ. ახლა ცენტრალურ ამერიკაში სიღარიბე უნდა მოუსმოთ, თანაც სტაბილურობა და სიმშვიდეა აუცილებელი. ეს განსაკუთრებით რთული ამოცანაა, რადგან ნარკოტიკებით ვაჭრობა და ორგანიზებული დანაშაული რეგიონში უსაფრთხოებას უშლის ხელს. წყალდიდობის შემდეგ ჩრდილოეთ კორეა დახმარებას ითხოვს გაერომ. პირველადი ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნა უკვე დაიწყო. დახმარების პროგრამა სექტემბრამდე გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ სტიქიის შედეგად ქვეყანაში 169 ადამიანი დაიღუპა, 400 დაკარგულად ითვლება, 212000 ადამიანი კი უსახლკაროდ არის დარჩენილი. სიტუაციას კიდევ უფრო ამძიმებს ის გარემოება, რომ ჩრდილოეთ კორეა ფაქტობრივ ეკონომიკურ კოლაფსშია.
Naftob Magnati Platon Lebedevi saprobilis momavali tslis marchi datoebs es gadaqvetleba Rusetis uzenaes masasamartlo miigo Yukosis qopili khamzvaneli Mikhail Khodorkovskiy da misi partneri Platon Lebedevi sashchels taghlitobis pulis gatetrebisa da gadasakhadebis tvis tavis aridebis braldebit 2005 tsridan ixtian Kanoshi shetanilma tsvilebebma rats finansuri danashaulis tvis sashcheli sherbilebas gulisqobs sashvoleba misa Lebedevis advokats rom sasamartloshi apelatsia sheetana da misi gatavisupleba moetkhova advokatis ganmartabit Lebedevma mravaltsliani patimrobit სასჯელი უკვე მოიხადა. მალე გადაიხედება ხადარკოვსკის განაჩენიც. თუ ლებედევი მართლაც დატოვებს საპყრობილეს ეს თავიდან დაშვებული უსამართლობის აღიარება იქნება. დიდი ზიანი მიადგება სახელმწიფო ინსტიტუტებს. ეს გადაწყვეტილება ვერ აღადგენს ვერც სასამართლოს შელახულ იმიჯს და ვერც ხალხის ნდობას მართმსაჯულებისადმი. Кадрები რომლებიც ერთი წლის შემდეგ ვრცელდება 2011 წლის აპრილში შეერთებულ შტატებში დატრიალებული ტრაგედიის სამსახველე ვიდეო კადრები ერთი წლის შემდეგ გამოქვეყნდა. ამასალოში კარგაჩას როგორ გააჩერა არკანზისის პოლიციამ ავტომანქანა. მოულოდნელად ავტომობილის უკანა სავარძლიდან უცნობმა პირმა პოლიციელებს ცეცხლი გაუხსნა. შედეგად ოფიცერი ჯონათან შმიტი ადგილზევე დაიღუპა, მეორე პოლიციელი კი დაიჭრა. ერთი თვის წინ არკანზასის სასამართლომ თავდამსხმელს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. ჩინეთში ბრიტანელი ბიზნესმენის მკვლელობა შეეჭმიდან სიკვდილით დასჯა ან სამუდამო პატიმრობაელის ბრალდებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ბი ხოლაის მეუღლეა. ის ცნობილი ადვოკატია. როგორც ამბობენ, მკვლელობის მოტივი ფინანსური ინტერესი იყო. საქმეში ფიგურირებს მეორე ეჭმიდანელიც, რომელიც მოკლული ბრიტანელის ბიზნეს პარტნიორია. პროკურატურის ოფიციალური განმარტებით ბიზნესმენი მოწამლეს. ცხედარი 2011 წლის ნოემბერში ქალაქ ჩინცინის საასტუმროში იპოვეს, თუმცა სისხლის სამართლის საქმე მხოლოდ აპრილში აღწერეს. Курთებსა და თურქებს შორის დაძაბულობა მატულობს სეპარატისტების მიერ ორგანიზებულ თავდასხმას თურქეთის სამხედრო ავტობუსზე მსხვერპლი მოხვა. სამხედროები ცავს ავტობუსი ქალაქ იზმირის სამხედრო საზღვაო ბაზისკენ მიდიოდა, როდესაც ქურთებმა ცეცხლი გახსნეს, რასაც თურქის სამხედროების საპასუხო სროლა მოხვა. ადგილობრივი მედია ავრცელებს ცნობას, რომ ქურთების მუშათა პარტიის ტერორისტებს ასაფეთქებელი ნივთიერება გზაზე ჰქონდათ გამზადებული. ქურთების პრობლემა თურქეთში უკვე 28 წელია გრძელდება. ქურთი სეპარატისტები ანკარისგან დამოუკიდებლობას მოითხოვენ. Аргентинаში 1999 წელს აღმოჩენილ 500 წლის მუმიას მეცნიერებმა დნმ-ის ანალიზი გაუკეთეს. მეცნიერების ვარაუდით კვლევა იმ დაავადებების თავიდან აცილება შეუწყობს ხალხს, რომლებიც ჯერ კიდევ ანტიკური ხანიდან არის ცნობილი. ამ კვლევის თანახმად მუმიის ცილების შემადგენლობა რესპირატორული ინფექციებით დაავადებული პაციენტის მსგავსია. საუბარია ბაქტერიაზე, რაც სასუნთქი გზების დაავადებას იწვევს. კვლევით ვაკვირდებით, აქტიურია თუ არა ბაქტერია. ფარაონ ტუტანხამონის დნმ-ის კვლევისას მის სხეულში მალარიის ბაქტერია აღმოჩნდა, მაგრამ ჩვენ დაზუსტებით არ ვიცით, იყო თუ არა მალარია ფარაონის სიკვდილის მიზეზი. ტაიფუნი შანჰაიში ტაიფუნის შედეგად მოვარდნილმა წყალმა ქუჩები მთლიანად დატბორა. დაღუპულია 3 ადამიანი, 1,000,000 მოქალაქე კი ევაკუირებულია. ქარის სიჩქარე საათში 150 კილომეტრს აღწევს. ქარიშხალმა სახლებს სახურავები ახადა, ხეები კი ძირფესვიანად მოკლიჯა. წაქცეულია ელექტროენერგიის გადამცემი ანძებიც, რის გამოც ქალაქის ნაწილი ელექტროენერგიისა და კომუნიკაციების გარეშე რჩება. სახელმწიფო ტელევიზია უკვე ავრცელებს სტიქიის ამსახველ კადრებს. ვენაში ცნობილ რუმინელ პიანისტ მიხაელა ურსულიასას გლოვობენ. 33 წლის პიანისტი ვენაში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. მან ფორტეპიანოზე დაკვრა 5 წლის ასაკში დაიწყო. 12 წლის ურსულიასა კი უკვე ვენის კონსერვატორიის მოსწავლე იყო. მუსიკალური კარიერის მანძილზე პიანისტი უკრავდა ვენის, ლონდონის, ბერლინისა და საფრანგეთის ეროვნულ ორკესტრებთან ერთად. მიხაელა ურსულიასა თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი ახალგაზრდა პიანისტი იყო. მიამაყება, რომ იგი ჩვენთან წარმოდგენებს ხშირად მართავდა. ჩვენ ძალიან დაგვაკლდება მისი შემოქმედება.
ბათუმში ცვილის ქანდაკებების მუზეუმის გახსნას გეგმავენ. უკვე ცნობილი არის, რომ მუზეუმი ქალაქის ძველ ნაწილში მაზნიაშვილის ქუჩაზე იმ სახლში განთავსდება, სადაც ცოტახნის წინ რესტორანი სოკო ფუნქციონირებდა. სახლი, რომელიც ბათუმის კულტურული მემკვიდრეობის სიაშია შეტანილი, ცნობილმა ვაჭარმა ლაზარე ბინიათოღლმა მე-19 საუკუნის ბოლოს ააშენა. ამიტომ სახლში განთავსებულ ცვილის მუზეუმში ერთ-ერთი თავად ვაჭრის ცვილის ფიგურა იქნება. ჭირისებ გასაიდუმლოებულია სხვა ცვილის ფიგურის პერსონაჟები, თუმცა ცნობილია, რომ ცვილის ყველა ფიგურა საქართველოში დამზადდება. ახალი მუზეუმისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხა უკვე გამოიღო. დაიწყო შენობის რეაბილიტაციაც. მუზეუმი მნახველისათვის უკვე ხელმისაწვდომი იქნება და ექსპონირება მოხდება მისი უკვე სექტემბრის ბოლოსათვის. მუზეუმისათვის გამოყოფილია ბიუჯეტი და შესაბამისი თანხები, მათ შორის 750,000 ლარი მიმართული იქნა თვითონ შენობის სარეაბილიტაციოდ და მისი აღდგენისათვის, ხოლო 900,000 ლარი არის ექსპონატების შესაძენად და დეკორაციების დასამზადებლად. ახალი სამზე ამე დასრულებულია, მე 18 საათამდე დაგემშვიდობებით დროებით.